Როგორ ხდებოდა საბჭოთა თბილისი წლის მთავარ დღესასწაულს არქივში შემონახული საახალწლო კადრები, რომელიც დღეს ღიმილს იწვევს ათეული წლების წინ რეალობა იყო. საქართველოში ახალი წლის აღნიშნული ყველაზე ადრეული ჩანაწერი 1939 წლით თარიღდება. ვინ მოთრის, რამდენ ახალ წელს შეხვედრია ჭაღარა თბილისი. ახლა იგი ხალისით ეგებება საბჭოთა საქართველოს მე-40 სიხარულს 1961 წელს. ვიდეო ჯადოსნური გამოგონებაა. მით უფრო, როდესაც 50 წლის წინანდელ ჩანაწერს უყურებ და უკვე ისტორიაში დარჩენილ წლებს ცოცხლად აღიქვამ. მხოლოდ მთხრობელის ხმის ტემბრი და მუსიკალური გაფორმებაა საკმარისი იმისთვის, რომ წარსული კარგად შეიგრძნო. ეს ვიდეო რგოლი საქართველოში 1961 წლის დადგომას გვამცნობს. საქართველოს ეროვნულ არქივში დაცულ მასალებში აღწერილია თუ როგორ ემზადებოდნენ იმ დროისთვის საბჭოთა ქვეყანაში ახალი წლის შესახვედრა. შესვი გამოს აგევსოს დღენი. საბჭოთა ადამიანი კადრში აუცილებლად ბედნიერი უნდა გამოჩენილიყო. ვიდეო რეპორტაჟისთვის შერჩეული ოჯახი სხვებს მაგალითს აძლევდა. ბედნიერია მათი აწმყო. ბედნიერია მათი მომავალი. ახალი წლიდან მიმოქცევაში შევიდა ახალი ფული, რომელმაც მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მყარ ვალუტად გადააქცია მონეტი. სკოლაში წლის მიღწევებსაც გვამცნობენ. ნაჩვენებია ახალი ფული და მიწისქვეშა გადასასვლელი, რომელიც საახალწლოდ საჩუქრად გაუხსნიათ. მთავარი კი მასობრივი სცენებია. რიგები საკონდიტროებში, სამკაულების მაღაზიები და საახალწლო მილოცვები. წამყვანი გვაფრთხილებს, რომ ამ დღეს განსაკუთრებით ყურადღებიანები უნდა ვიყოთ. არ უნდა დაგავიწყდეს საახალწლო მილოცვის გაგზავნა მეგობრებთან, ახლობლებთან. არქივში შემორჩენილია სესილია თაყაიშვილის საახალწლო სურვილები. ყველასთვის საყვარელი ბებია ოლღა, ან თუნდაც დეიდა ვასასი ყოველგვარი როლისა და თამაშის გარეშე ამ ვიდეოში მომავალ თაობას მიმართავს. ახალ წელს ჩემს კოლეგებს, ჩემს ბებრებს, რომლებმაც დიდი შრომით და სიყვარულით გამვლეს მეტად რთული შემოქმედებით იქცა. ულოცავ ახალ წელს ჩემ ნიჭიერ ახალგაზრდა კოლეგებს, იარეთ ამ გზით და არასდროს არ დაგავიწყდეთ ჩემი სურვილები. საახალწლო მილოცვასთან დაკავშირებით აქვეა ცნობილი ქართველი ფსიქიატრის ავლი ბზურაბაშვილის მილოცვა. სტუდენტებს ის შრომისგან მოუწოდებს და წარმატებებს უსურვებს. მე სურს ჩვენს ერთს, ქართველ ერთს ვუსურვო დიდი შრომითი გამარჯვებანი. საქართველოში ახალი წლის აღნიშნული ვიდეოს ყველაზე ადრეული ჩანაწერი კი 1939 წლით თარიღდება. უცნობია სად არის გადაღებული, ან ვინზე იმობს ამ კადრებში. ლაპარაკობთ, დაგიჩვენებთ, მაყურებლის ვიცით ფასი, გაიღიმეთ, დაისვენეთ, როგორია თქვენი აზრი? გუშინ სტუმრად ჩამოფრინდა გულთბილად და მცირევადი. არქივში ინახება ტელევიზიის საახალწლო გადაცემაც უკვე ფერადი გამოსახულებით და ცნობილი წამყვანებით. მაყურებელს ახალ წელს განსხვავებული ფორმატით ულოცავენ. აი სპორტის დროც მოვიდა, გულაფშველის ერთადერთი. მოიცხადა, მოიკრიფა ქართველზე ორჯერ. ეროვნულ არქივში შეხვდებით ფოტო მასალასაც, სადაც სხვადასხვა წელს საახალწლოდ მორთული თბილისი, გამართული კონცერტები ან უბრალოდ ხალხია გადაღებული. ამ ფოტოებს და ვიდეოს კი ერთი საერთო აქვს. ყველა ეპოქაში ცდილობენ ახალ წელს მხიარულად შეხვდნენ. ბედნიერ ახალ წელს გისურვებთ მეგობრებო.